ერთმა მწერალმა, რომელიც მაღალ ფარდოვნებას აზრის უმწეობად თვლიდა და ყველაზე სადა და ზუსტი სიტყვებით იცოდა შთაბეჭდილების გადმოცემა, ამ გამაოგნებლად მომნუსხველ გარეგნობას მისთვის უჩვეულო ამაღლებული პათოსი ტრაგიკული მშვენიერება უწოდა. ძნელი წარმოსადგენია ევროპული სიშმაგე, რომლითაც კინოვარსკვლავს უცხადებენ სიყვარულს, წერს ლეზო ინანიშვილი. მაგრამ ახლა უკვე არანაკლებ ძნელა წარმოსადგენია, რა თვალებით უყურებდა მთელი ქუჩა სპარტაკ ბაღაშვილს, როგორ ჩერდებოდნენ კალატოზები აგურებით და ქაფჩებით ხელში, როგორ აღებდნენ ახალგაზრდა ქალები ფანჯრებს, რა გმირულად იყვნენ გადმოხრილნი თითქმის ზედარაფის სიგანემდე, როგორ მისდევდნენ შედარებით პატარა ბიჭები მსახიობს უკან. ახლა ეს უკვე ძნელად წარმოსადგენია. ამ სახიობზე ოდესღაც დაწერილი მონოგრაფიების წაკითხვის შემდეგ თითქოს კიდევ უფრო იბნევი და ერთადერთ კითხვას უბრუნდები. ქრონოლოგიური ფაქტების მიღმა სინამდვილეში, როგორი იყო იგი, ლეგენდარული სპარტაკ ბაღაშვილი? საყოველთაო ნიჰილიზმის და მოჩვენებითი სიცხადის ეპოქაში როგორ აღმოცენდა ასეთი ინდივიდუალობა? როგორ მოხდა, რომ თითქოს წინასაუკუნეებიდან გადმოსული რაინდი გაემიჯნა თანამედროვეობას? როგორ გაუძლო დროს თავისი ემპირიული გარემოსთვის უცხომ და უმწეობამდე გახსნილმა ადამიანმა? როგორ გადაირჩინა თავი, ისე რომ მისი პიროვნულობის და ღირსების ელემენტარული ხელყოფაც კი ვერავინ და ვერაფერმა შესძლო? როგორ მოხდა, რომ საყოველთაო და ბანალური ნიჰილიზმის ფონზე ის მხოლოდ მსახიობი კი არა ეროვნული ენერგიის სიმბოლო გახდა? და კიდევ, როგორ და რატომ მოხდა, რომ დღეს თითქმის დაივიწყეს მისი სახელი? ამ კედლებში ეტყობა ბევრი რამ ავიწყდებათ. აქ ძველი დიდების ნაშთებს ვერ იპოვით და ვერც რელიკვიებს. ამ ადგილას ოდესღაც სახელგანთქმული სიცოცხლით სავსე შემოქმედებით დამუხტული კინოსტუდია იყო. ამავე შენობაში იქმნებოდა ფილმები სპარტაკ ბაღაშვილის მონაწილეობით: გიორგი სააკაძე, არსენა დიდოსტატის მარჯვენა მთვარის მოტაცება, თეთრი ქალავანი, ვედრება, ხევისბერი გოჩა, აკაკი საკვანი. მას არასოდეს უოცნებია კინოზე, არც მსახიობობისთვის ემზადებოდა და ყოველგვარი სამსახიობო განათლების გარეშე კინოგმირის სულიერი ცხოვრების გამოხატვა შეძლო. ის არ თამაშობდა გრძნობას ან სახეს, შინაგანად გარდაისახებოდა. მისი მოძრაობის თუ ქცევის ლოგიკური ხაზი ყოველთვის დამაჯერებელი იყო და შთამბეჭდავი, ალბათ იმიტომაც, რომ მთელი არსებით თავისი გმირის ცხოვრებით ცხოვრობდა. ათასცხრაასოცდათექვსმეტ წელს დაიწყო არსენას გადაღება. მიხეილ ჭაურელი იღებდა მსურათს. აქ ამიყვანეს ზურიკოს როლში. ეს ის პატარა ბიჭი არსენა, ვისაც გახსოვთ, რომელიც რუსის ოფიცერს კლავს წავდით დედის შეურაცხყოფისათვის და სურათის ბოლოს არსენას მკვლელს ფარსადანს. როდესაც პირველად მიმიყვანეს, ნუჯერ სასინჯი გადაღებები იყო და სხვა, მერე სარეპეტიციო დარბაზში მოვხდი, ძველ კინოსტუდიის შენობაში მოვხდი, უნდა გითხრათ, ზღაპრულ სამყაროში, იმიტომ რომ მიაქნახე ჩვენი ხელოვნების, ჩვენი სცენის დიდოსტატები და რაც თავარია სპარტაკ ბაღაშვილი. ეხლა არავინ არ ჩამითვალოს, რომ მე 11 წლის ბიჭი ვიყავი
ქართულ ზღაპრებზე, ქართული გმირების მოტრფიალე და ამ ჩემმაწყლოვანებამ განსაზღვრა ის საოცარი აღტაცება, რომელიც მოახდინა განუმეორებელმა პიროვნებამ, განუმეორებელი გარეგნობით, საოცრად ლაზათიანი, არაჩვეულებრივი. განუმეორებელს ამას მე ხმამაღლა ვამბობ იმიტომ, რომ ჩვენ უამრავი სურათი გვინახავს, უცხოური სურათები გვინახავს, ბევრი ვარსკვლავი გვინახავს, ბრწყინვალე მსახიობები და სხვა, მაგრამ ასეთი გარეგნობა მამაკაცური სილამაზე მე მერე აღარ შემხვედრია. ამას ვამბობთ მთელი ჩემი რწმენით და უნდა დამიჯეროთ. გარდა ყველაფრისა, ბატონი სპარტაკი გახლდათ უაღრესად განათლებული, უაღრესად საინტერესო მოსაუბრე, რბილი ადამიანებთან ურთიერთობაში, ტემბრი ჰქონდა ხმის, მონაცემები, მოკლედ აი ღმერთმა, როგორც იტყვიან, ღმერთმა დაანათლა ყველაფერი ამერთ კაცს, არაჩვეულებრივი ხმა. პირველად, როდესაც არჩევნაში დაიწყეს გადაღება, ჯერ რეპეტიციებზე, მერე გადაღების დროს, სპარტაკი ფაქტიურად ქუჩიდან აიყვანა მიხეილ ჭავრელმა, სტუდენტი, სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტის თავმჯდომარე. სატყეო განყოფილების, კი ბატონო. და აი სრულიად გამოუცდელი სპარტაკი, მაგრამ მიხეილ ჭავრელი იყო თვითონ უნიჭიერესი რეჟისორი და ბრწყინვალე მსახიობი. ვიდრე კამერას ჩართავდნენ, ჭავრელი სპარტაკის მაგივრად აკეთებდა ყველაფერს და ამბობდა ის, რაც უნდა გაეკეთებინა სპარტაკს. მერე, როდესაც ჭავრელი კამერის გვერდზე დგებოდა, კარნახობდა და საინტერესო იყო, მესამე პირში კარნახობდა ყოველთვის, ესე იგი მობრუნდა, დაუბრიალა თვალები, მოიკიდა ხელი ხმალზე და სხვადასხვა და აი ჩვენს თვალწინ იზერწებოდა მიმზიდველ, საოცრად მიმზიდველი სახე არსენასი. აი ეს ჩემს თვალწინ ხდებოდა. ჩემი ცხოვრების გზაზე მრავალ ქვეყანაში მოგზაურობისას ბევრი ადამიანი შემხვედრია, იგონებს ელგუჯა ამაშუკელი. ფიზიკური გარეგნობით, პლასტიკით გამორჩეული და განუმეორებელი, მაგრამ ის შთაბეჭდილება, რომელიც ბავშვობაში კინოფილმ „არსენას“ ნახვისას და გვიან რუსთაველის გამზირზე ბატონი სპარტაკ ბაღაშვილის ხილვით განვიცადე, დღემდე შეუცვლელია. ლაღიძის წყლებთან ახლოს ხეს მიყრდნობოდა თეთრპერანგში გამოწყობილი ათლეტური აღნაგობის საოცრად მომხიბვლელი მამაკაცი და შავ გრუზათმებს ორივე ხელით ისწორებდა. ის ხიბლი თითქოს გრანიტში ნაკვეთი სახისა. განუმეორებელი პლასტიკისა და მეტყველების ბგერითი სიღრმე, რომელიც სპარტაკ ბაღაშვილს ჰქონდა, განუმეორებელი იყო. არა, მე მეფე გვერდსაბი ხელს არ მოაწერ, ვერ ვიკითხებ ნახონის შეშობდა. აგრატიონთა ბირგვინს მე ვერავის გავაცელებ. იყავ ხერგდელი დიდო მეფე. დიდო მეფეო, საქართველო ურჯულოთათვის ოქროს გზად გარს გვარტყია დიდო მეფე მუსლიმანთა აზირთებული ოკეანე და მარტონი რასგავად ერთმორწმუნე რუსეთის სელჩნი დარბაზობას ელოდებოდნენ. ხოვეთ რუსეთი მუქთად არას მოქცენ. ფილმის ჩვენების შემდეგ სტალილმა თავის აგარაკზე მიიწვია რეჟისორი მიხეილ ჭიაურელი და რამდენიმე მთავარი როლის შემსრულებელი: აკაკი ხორავა გიორგი სააკაძე, აკაკი ვასაძე შაჰაბაზი, სპარტაკ ბაღაშვილი მეფე ლუარსაბ მეორე. ცეკას ყოფილი მდივანი კანდიდ ჩარკვიანი იგონებს: ერთ საღამო სტალინმა დამირეკა აგარაკიდან, კარგ ხასიათზე იყო. მინდა მოვიპატიჟო ჩემთან აგარაკზე რამდენიმე დღით გიორგი სააკაძის მონაწილეებიო. მოუყარეთ მათ თავი და გამოფრინდით ხვალ ნაშვადღებს. ამხანაგო სტალინ უპასუხე: ეს ძალიან კარგი იქნება, ოღონდაც მოვალე ვარ გითხრათ, რომ სპარტაკ ბაღაშვილი უდაოდ დიდი მსახიობია და შესანიშნავი მოქალაქე, მაგრამ ცოტა თავისებურია, ხანდახან ნერვებიც ღალატობს. სტალინმა იმ წამსვე მიპასუხა: ქიზიყელი და ნერვები, წამოიყვანე აუცილებლად.
მოგვიანებით თავად სპარტაკ ბაღაშვილი გაიხსენებს. ყველა ასე მიმართავდა: ამხანაგო სტალინ, ჩარგვიანიც, ბატონი მიშა ჭიაურელიც, ხორავაც, ლასაძეც, სტალინის თანაშემწეც, დაცვის უფროსიც, ოფიციანტი ქალიც კი, ერთი სიტყვით ყველა. მე ვერ ამოვღერღე ეს ამხანაგო სტალინ. ბატონო იოსებ, ასე მივმართე. ერთხელ წაუყრუა. მეორედ რომ მივმართე, გამიღიმა და მითხრა: მოდი მოვეშვად ამ ბატონებსო. აბა როგორ ინებებთ რომ მოგმართოთ? როგორც ყველა, ამხანაგო სტალინ ან ამხანაგო იოსებ? აბა მე რა თქვენი ამხანაგი ვარ, ბატონო იოსებ. სტალინს გაეცინა: კარგი, როგორც მოგესურვოს, ისე მომმართეო. ეს იყო 60-იანი წლები. საქართველოს კინემატოგრაფისტთა ყრილობა დასასრულს უახლოვდებოდა, რასაც ჩვეულებრივ ეგრეთ წოდებული ხემძღვანელი მუშაკებიც ესწრებოდნენ, მათ შორის ვასილ მჟავანაძეც. დევის ტურვა იგონებს. ვასილ მჟავანაძემ წასვლა დააპირა და მე გავყევი გასაცილებლად. დერეფანში სპარტაკ ბაღაშვილი იდგა მარტო, მუქი ლურჯი, კარგად მორგებული პიჯაკით. ეცვა ქათქათა ტილოს პერანგი, რომლის საყელო ორ მხრივ გარეთ იყო გამოტანილი. ხელები ჯვარედინად მოერგო მკერდზე. იდგა ასე, კოლონის თეთრ ფონზე, განუმეორებელი, კეთილშობილი პლასტიკით. ვასილ მჟავანაძე მივიდა მსახიობთან, გადაეხვია: როგორ ხარ სპარტაკ, როგორ მიდის საქმე, რას აკეთებ? ისევ იმას, რასაც ვაკეთებდი. თავისი მძლავრი ბარიტონით შეავსო დერეფნის თაღები სპარტაკ ბაღაშვილმა. ქართულ სულს ვუხდი ბეგარას. როცა თეატრის გასასვლელთან შევჩერდით, მჟავანაძე შემეკითხა: Почему он ответил так неопределённо? Может, у него какие-нибудь проблемы? Что значит «картул сус вухти бегарас»? Спартак Багашвилис ჩანაწერებიდან. История – სიცოცხლით დამუშავებული დროა. Картолта история – ეს მაინც ცრემნარევი იავნანა, რომელსაც სისხლიც აწვეთეს. და ეს დაღურილი სისხლი ისტორიული პათოსია. ამ ხელნაწერების ავტორი, მიუხედავად იმისა, რომ ენის ბევრ შესაძლებლობას ფლობდა და მიუხედავად იმისაც, რომ მისი შესანიშნავი ქართულით აღფრთოვანებული ყოფილა თვით გიორგი ლეონიძეც, ჩვენი აზრით არ გახლდათ მოწოდებით მწერალი კაცი, თუნდაც იმიტომაც, რომ ამ პროფესიას დისტანციიდან უმზერდა და ზედმიწევნით რთულად მიიჩნევდა. ის ალბათ ვერაფრით გაითავისებდა მწერლობისათვის თავ გადადებული თანმიმდევრულობასა და რეჟიმული ცხოვრების წესს. არც ცდილა უამრავი ჩანაწერისთვის სისტემატიური ხასიათი მიეცა. დაგვიტოვა ფრაგმენტები იმისა, რაც შეიძლება სხვა ვინმეს, ვინც მწერლის ოსტატობას და მისიას შედარებით იოლად უყურებს, ვრცელი გამოკვლევების ან ნარკვევების საგნად ექცია. რომ მუშაობდა როლზე, ნამ დადიოდა ბიბლიოთეკაში, გამოქონდა წიგნები, იმ ეპოქის კოსტუმის ისტორიასაც კი კითხულობდა. ყველაფერს, ყველაფერს. და არასოდეს არ მახსოვს, რომ აი რაღაც წერილე დამოკიდებულება ქონოდა საქმისადმი. ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა ქონდა. თეთრ ქარავანს რომ მიღებდნენ, მეც ჩავედი ცოტა ხნით გადაღებაზე და ყველაზე პირველი უკვე გრიმ გამზადებული ჩავიდოდა და ელოდებოდა სხვები როდის ჩამოვიდოდნენ. ყოველთვის პირველი ის ყველასაც. სპარტაკ ბაღაშვილის ჩანაწერები. დიდი მგოსანი ქართველი ერისა, ბახტრიონის, გველის მჭამელის და კიდევ სხვა მრავალთა შემოქმედი. ლექსში ჩაჭედილი მარგალიტების მფლობელი. მსოფლიო რეზონანსის მქონე და უახრესად ეროვნული. ვაჟა ფშაველა. კაცი, რომელიც ქმნიდა დიდ პოემებსა და ლექსებს. და თავისი ხელით ხნავდა და თესავდა. ფილმის კომპოზიციას კრავს ეპიზოდი იუბილე, სადაც უნდა გადაეღოთ ცნობილი ამბავი: ვაჟას გამოსვლა მიძღვნილი ლექსით. ეკრანზე დიდი ერთი წუთით უნდა ყოფილიყო ვაჟა. კარგი პორტრეტული მსგავსება, ლექსის ომახიანი კითხვა. ერთი შეხედვით აი ყველაფერი, რის მიღწევასაც უნდა გვეფიქრე მხოლოდ. მაგრამ არ ამგონია არსებობდეს ისეთი ქართველი ხელოვანი, რომელსაც
ვაჟა სახეზე მუშაობა მიზნად გაეხადოს და მთელ თავის უნარსა და ნიჭს უშურველად არ მოახმარდეს. ბედნიერად ვთვლიდი თავს, რომ ამოდენა პატივი დამედო. ჩემს გონებაში გაივლიდა ვაჟას ცხოვრების სურათები. ჭაბუკი ფშაველი, ლაღი, თავმომწონე, მოკრივე, არშიყი, მეგობარი. შემდეგ უკვე მესმოდა ბრძენი კაცის, დიდი მწერლის ხმა, რომელიც ხან სანათასა და მინდიას დარდის ობსკრულში მიმაქანებდა, ხან მზით განათებულ მწვერვალებს მომატარებდა. ამ ფილმში, სადაც ვაჟა მხოლოდ ცოტა ხნით უნდა გამოჩენილიყო, მაყურებელი უნდა დამერწმუნებინა, რომ იუბილეზე მოვიდა არა დაგრიმული მსახიობი, არამედ ცოცხალი ვაჟა. საოცარი მოხოლა იცოდა და პატარა სკოლაში რომ მიმიყვანა და წერა კითხვა უკვე კარგად ვიცოდი, წამიყვანა ჯაფარიძის ბიბლიოთეკაში და ჩამწერა. და თვითონ მიმყვებოდა ბიბლიოთეკაში, მირჩევდა წიგნებს. წამოვიღებდი სახში, რომ წავიკითხავდი, გამომკითხავდა ყველაფერს, აი ეს როგორ გაიგე, ეს როგორ მოგეწონა. ძალიან ისე ამ მხრივ ბედნიერი ვარ, რომ აი ასეთი მეგზური მყავდა დიდ ლიტერატურაში შესასვლელად. ჯერცერთი ყველა ყურადღებას აქცევდა და ბავშვებს ეს ძალიან უყარია და თეატრში დავყავდი ყოველ კვირათას, ან ოპერის თეატრში, ან რუსთაველის თეატრში, თუ ვინმე გასტროლული კონცერტები, შემსრულებლების, პიანისტები, ვიოლი, აუცილებლად უნდა წავსულიყავით. აი ეს სურათი სცენის მოყვარეთა წრე, საოჯახო რელიკვია. ქალბატონ მანანას ეს ფოტოც ძალიან ეძვირფასება. მარცხნივ დგას პატარა სპარტაკ ბაღაშვილი. საერთოდ აქ ყველაფერი სპარტაკ ბაღაშვილის ხსოვნით არის ფასეული. მანანა, გამარჯობა გენაცვალე. როგორ ხარ? თავი ვერ დააღწია ალბათ სიზარმაცეს და მეტი ყურადღება ვერ დავემსახურე შენგან. მოიწერე წერილი შენი აკადემიური მოსწრების შესახებ. აბა ჩემო ქალიშვილო, მომწერე როგორ სწავლობ, როგორ ატარებ დროს და როგორ გაგონდები. ასე ხანგამოშვებით და დაგვიანებით. მეგობრები როგორ აწყობს? მომიკითხე ყოველი მათგანი. მომიკითხე თეკლებები, მოეხვიე და გადამიკოცნე. მე მაინც გულმოდგინეთ დაველოდები შენგან წერილს. გაკოცებ და გაკოცებ. შენი მამა სპარტაკი. მანანა, გამარჯობა გენაცვალე. მოგიხუცავ ახალი წლის დღესასწაულს და გისურვებ კარგად სწავლას. იბეჯითე, თორემ ზარმაცები ლამაზები არ არიან. მე მალე მოვა და ვივლით ყველგან, მე და შენ, ცრიპო ცრიპო და მამა, ყველგან, კინოში, თეატრში და სხვაგან. იყავი კარგად. დედა არ გააჯავრო, თორემ მეწყინება. გაკოცებ შენი მამა. ძალიან უნდა ეცადო, რომ ეს ნანგრევები რევაზინანიშვილის მოგონების ილუსტრაციად ან ფონად წარმოიდგინო. აქ მაშინ ყველაფერი სულ სხვაგვარად იყო. მე ხშირად ხედავდი სპარტაკ ბაღაშვილს ძველი კინოსტუდიის ეზოში, იგონებს ბატონი რეზო. მისი ხმა დაბალი, მდიდარი, ხავერდოვანი, განუმეორებელი, სიტყვებით გადმოუცემელი, ხშირად გადაგვახედებდა ხოლმე მეორე სართულიდან ძირს ეზოში. ის იქ იდგა და თავს აშკარად მაღლა მდგომად გრძნობდა. უკვე მკვეთრად ეტყობოდა ღარების სახეზე, შუბზე. ვიცოდით, რომ ვერ იტანდა კინოში დაწინაურებულ რამდენიმე ბღენს. ხანდახან ნასვამი ამოიძახებდა მათ გვარებს. ბევრჯერ მიყურებია, მისმენია, მისი ბოლოქრობისთვის. კინოსტუდიას და საერთო თბილის სევდი თავსევდა, თავად სევდიანი, შუბთან ჯიღ მიტანილი, კედელს მიყუდებული. ვინ იყო კიდევ ასეთი ტრაგიკული მშვენიერება ჩვენში? იმდენად მკვეთრად გამოხატული ინდივიდუალობა იყო, რომ საბჭოთა წყობა ამას ვერ აიტანდა, რა თქმა უნდა, და რაღაცნაირად მაინც ეკნებოდა შეფერხებაც ყველაფერიც და 53 წელში დააპატიმრეს პოლიტიკურზე. დილას გავიდა და აღარ მოვიდა შინ. მამიდა ჩემ ბატონი ზურაბი იცნობდა ჩემ მამიდას. როგორ არა, ქალბატონი. ქალბატონი სუზა
მამიდა და დედა მთელი სავანტყოფოები შემოერბინეს, ვერსად ვერ ნახეთ. მერე უბნის ბიჭებმა, პატარებმა უთხრეს, იცით რაო, დილასო რო გამოვიდაო ბიძია სპარტაკი და მიდიოდაო, უკანო ვილისი დადგაო, ტუპიკია იქ, ბაღია და იმ ბაღთან პატარა ჩიხია, იქ დადგა ვილისიო. ორი კაცი გადმოვიდა ვილისიდანო, დაეწივნენო, ერთი აქედან ერთ მხარეს ამოუდგა, მეორე მხარეს და ჩასვეს ვილისში და წაიყვანეს. Ну, мере რო გავიდა 1-2 კვირა, რა თქმა უნდა, გაიგეს სად იყო და იყო იმის კაგებეს, აი ჩაიკოვსკის რო დაიწვა. კაგებეს ციხეში იყო. Ну, იქ ხონდა. ანტისაბჭოთა პროპაგანდისთვის მუხლი. Და იქ იჯდა. Мере გადაიყვანეს ორთაჭალის ციხეში. ორთაჭალის ციხეში გადაიყვანეს, გამოუტანეს განაჩენი და იყო ლენინგრადში ესეთი ფსიქიატრიული საავადმყოფო, ოღონდ საპყრობილე საავადმყოფო, რომელშიც რომ მოხდებოდა ადამიანი, იქიდან ვეღარ გამოდიოდა. ეს არ არსებობდა და დაიჭირეს და ერთი წელი იყო იქ. სპარათი ეს გამოაგზავნა ციხიდან, ორთაჭალის ციხეში რომ იყო, ხშირად აგზავნიდა ბარათებს. და მე მწერც მანანა და მანანჩუკო გაკოცებ და გაკოცებ. ინაცვალე შედა, სულ ძალიან ბევრს. მალე დაბრუნდები, შედი მამა სპარტაკი. თანამედროვე იგონებენ, რომ მაშინ რაღაც მოხდა, რადიკალური, ფიზიკურად მეტისმეტად გატეხილი. ბატონი სპარტაკი შეუკავებლად ეტანებოდა არახს და ლუდს. ის იყო ყველაზე საშინელი შხამი მისთვის. კიდევ ერთი მოგონება. ერთმა ბღენძმა მთელი ძალით დაჰკრა უკვე ავანტყოფ დისტროფიულ სპარტაკს. სპარტაკი წაიქცა. ბღენძი ისევ იწევდა მისკენ, იქნევდა ფეხებს, იგინებოდა. მაგრამ გააცილეს იქაურობას, სპარტაკიც ააყენეს. სპარტაკი კანკალით აღყურებდა ცას. დაიღუპა 1977 წლის 30 იანვარს. თავ შეუკავებლად ეტანებოდაო არახსა და ღვინოს. ეს ალბათ ზოგადი ფრაზა. ფილოსოფოსები თვლიან, რომ ინდივიდი ამ დროს კონტროლისა და რეალობის გრძნობას კარგავს და რომ ამგვარად უფრო მაღალ დონეზე არსებობის ილუზიას ექვემდებარება, უფრო მაღალ დონეზე არსებობაში დაჟინებულ თვითმკიცებას. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ ვლაპარაკობთ მხოლოდ პიროვნებებზე. პიროვნებები, ინდივიდები ზოგჯერ ბევრს სვამენ მაშინ, როცა ეპოქის იდეალი საყოველთაოდ კარგავს დამაჯერებლობას. რა შეაერთებს, რა აქვს საერთო ამ ორ ეპოქას? ძველი და ახალი გზები უხილავ კავშირშია. ჩაუწერია უბის ციგნაკში სპარტაკ ბაღაშვილს და მრავალ წერტილის მცირე ინტერვალის შემდეგ გაუგრძელებია. ცხოვრება გზებია მომავალი ცხოვრებისა. იმ ცხოვრებისა. ხალხი ზერელე გადამულელია ამ მიწისა. იქ ხმაური თინთებიან კაშკაშებენ ძველი და ახალი კინემატოგრაფის ვარსკვლავები. აქ კი ჩვენში ქართული კინოს ფენომენთან მხოლოდ ეს ნანგრევები გვაკავშირებს. სევდიანად მოციმციმე ქართველი ვარსკვლავები, ისინი რომლებიც ვერასოდეს გაივლიდნენ ამ წითელ ხალიჩაზე. საბჭოური რკინის ფარდით დახშული იყო მსოფლიოს კინოს სამყარო. ეს მოკაშკაშე ვარსკვლავები მხოლოდ ჩვენთვის რომ ინთებოდნენ და ქრებოდნენ.
თუმცა ნიჭიერები და გარეგნობით მსოფლიოს აღიარებულ ვარსკვლავებზე არანაკლებ ელავდნენ. ისინი არ ჩანდნენ. ხვედრი ერგოთ ასეთი. ჩვენი ვარსკვლავები, ვინიც ის ცხოვრებაში რამდენჯერ გულდაწყვეტილები, კაცრ ცენზურასა და რეპრესიებ გამოვლინდნენ და მაინც თავიანთი ხალხის უსაზღრო სიყვარულით ბედნიერნი. ასეთი იყვნენ ისინი, ქართველი ვარსკვლავები. საერთოდ კი ასეთია ვარსკვლავთა თვისება. ისინი მაშინ ჩანან, როცა ჩვენ არა დაბლა, არამედ მაღლა ვიხედებით.